მასწავლებლები ისევ შიმშილობენ დირექტორობის კანდიდატები იმ პასუხისმგებელ პირთან შეხვედრას ითხოვენ, რომელმაც ისინი მათთვის არა პრიორიტეტული სკოლების კონკურსში გაანაწილა. მაია ეკალაძე და დათო ფერაძე ამბობენ, რომ აღნიშნულ კონკურსში ნეპოტიზმი ჭარბობს და ისინი იქამდე გააგრძელებენ შიმშილობას, სანამ მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. გადახსენებთ, რომ სკოლებში დირექტორების შერჩევის კონკურსი მომდევნო კვირაში გაიმართება. მაია ეკალაძე და დათო ფერაძე გასული წლის დეკემბრის თვიდან აპროტესტებენ აღნიშნული კონკურსის არასამართლიან პირობებს. 27 მარტიდან ვითხოვს დირექტორების კონკურსზე პასუხისმგებელ პირთან შეხვედრას მე და დავით ფერაძე დირექტორების კონკურსის მონაწილეები და დღემდე ვერ მივახციეთ ამას. ვითხოვდით კონკურსის ფარგლებში იმისათვის, რომ ჩვენ გაგვცემოდა პასუხი რიგელ საკითხებზე, რომელიც ასე ვთქვათ აუშნოებდა ამ კონკურსს და უკარგავდა კონკურსის სახეს. არ გვადგინეს ისეთ სკოლებში, რომლებზე საუბარიც დიდად არ გვქონია და რომელი სკოლებიც იყო პრიორიტეტი, იმ სკოლებში დაბლოკეს. აი აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ უკიდურეს ფორმისთვის მიგვემართა ალგორითმი შეიმუშავეს, რომ სკოლებში, რომელსაც ფსონსვეთ გასაგებად იცნობთ ჩვენ, იქ არ უნდა წარვედგინეთ და მეც და მაიას არ აყოთ გარანტიას, ვთქვათ, საშიშროება, მისთან სადაც არ უნდა აღირჩიოთ, იმიტომ რომ ნებისმიერ სკოლას შევიდა მივხედეთ, მაგრამ უფრო რასაც ვიცნობთ მე ხო ის სკოლა მირჩევნი, რომ მივხედო იმ სკოლას და ამ სკოლაში არ გაკეთდა ფსონი, არ გაგვიტიეს, არ აკეთეს საჩენი და ამიტომ ჩვენ გადავედით ამ ფორმაზე, იმიტომ რომ როდესაც უნდა დაასრულდეს ეს სკოლა გადასარჩენი, განათლების სისტემა გადასარჩენი და ნეპოტიზმი არის დასასრულებელი.